მოგესალმებით თქვენ ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რას ელოდებით მომავლიდან? თქვენი იმედების გამართლება. როგორ ხედავს ამას ტარო? რას ელოდებით მომავლიდან? თქვენი იმედების გამართლება. როგორ ხედავს ამას ტარო? ვამნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Am twins imedeptan, am twins misneptan ertat. Darchit videos polom de mi uret misminet chilba twentwisikos es informatia. Abavnahot rugo credat twen, twens gegmeptan ertat. Twens gegmeptan ertat, akarisagats, samartlianobis gardi amovida. Titkosagats imsahurepticit uque, ametapse. Ragat siketeps imsahurept, daparulia informatsia vnagot aba, ras paravs, ra informatsias paravs, ra gelodebat momavlidan, ra imedebis gamartleba chans tkventvis, ra imedebis gamartleba. Ai nakhit, tkvenken modis bedi, bedi moabijebs tkvenken. Es aris sheqvarebuli mamakatsi, romelits gagverdebat da seriozuli. Seriozuli ჩანაფიქრებით მოდის თქვენკენ სუფთა გულით. Აბა ნახოთ პერსპექტივა თქვენი იმედების ასრულების განხორციელების, აბა ნახოთ პერსპექტივა, აი ნახეთ თქვენი შეხვედრა, კარგი საცეკვარულო შეხვედრა, ეს არის ურთიერთობა, როცა გრძნობებით სავსეა, ხო? ორივე ადამიანი ერთმანეთს უცვლიან თავიანთ სულიერ გრძნობებს, გულს გონებას აზრებს სამყაროს თანადგომა და არის აგრეთვე ძალიან დიდი ლტოლვა თქვენ შორის. ხა რამდენად განვითარდება ეს ურთიერთობა, აბა შევხედოთ ახლა, შევეკითხებით. თქვენი იმედების გამართლება ვნახოთ. თქვენი იმედების გამართლება. თქვენი ინტუიცია ამოვიდა აქ, ინტუიციური მიდგომა რაღაც ამ საკითხთან დაკავშირებით. Titkos წინასწარ უკვე გიგრძნობთ გული რაღაც სიკეთეებისთვის, გესმით? Რაღაც სიკეთეებში გამარჯვება თითქოს, აბა ნახოთ. Იყო პრობლემები, იყო ფიქრები და ნახოთ ახლა რა იქნება. Ღვთის მადლი, რომელიც თქვენზე გადმოდის დამსახურებულად. Რო იყვენ თქვენ ცხოვრებაში დადგა პერიოდი, როცა თქვენ იმსახურებთ რაღაც სიკეთეს. Da es modis samqarodan damsakhurebulat. Ai ragatsa rogorts bonusi, ai ragatsa ise. Da vnakhot ekhla ramdenat mishnolovania ai es tkveni chanafikri, tkventvis ramdenat mishnolovania tkveni chanafikri tkventan mimartebashi, apo shevekitkhot. Ramdenat mishnolovania tkveni chanafikri tkventan mimartebashi. Ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იქნება მატერიალური გამარჯვება, არასულიერ დონეზე, არამედ ფიზიკურ დონეზე, მინდა გითხრათ, ფიზიკურ დონეზე თქვენ ამ ეტაპზე უფრო აი ასეთი როგორ გითხრათ, ასეთი გამართლება უფრო გაწყობთ, იმიტომ რომ ეხლა ეს გჭირდებათ თქვენ, მატერიალური რაღაცა გამართლება. Da აგრეთვე აბა ვნახოთ შევეკითხოთ პირად ურთიერთობებში გამართლება, პირად ურთიერთობაში გამართლება. Აი ჩემო კარგო, ნახეთ პირად ურთიერთობაში გამართლება. Თქვენ არა მარტო გიმართლეთ ფინანსურად, არამედ პირად ურთიერთობაშიც. Აქ ჩანს დაოჯახებული ქალბატონი უკვე და რომელსაც აგრეთვე ფინანსებიც უჭირავს ხელში. Ნახეთ, აი ბიზნესვუმენი ფაქტიურად გამართლება ფინანსებში. Აი ნახეთ როგორი კარგი გამართლება ჩანს თქვენთვის. რვიანის არკანი პირდაპირ შეხება გაქვთ აი ასეთ წარმატებასთან, კარიერულ წარმატებას აქვს ადგილი მომავლიდან, მომავალში, თქვენს მომავალში. მოკლედ თქვენი გეგმები, თქვენი გეგმები რაც გაქვთ დასახული პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, აბა ნახოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ამოვიდა უმაღლესი არკანი, არა უმაღლესი არა, უფრო სწორად 19 არკანი. ეს არის მხიარულება, გამრავლება, შვილის ყოლა, ბედნიერება. აი არ ვიცი, სასწაული კარტია პირდაპირ. Ვნახოთ ახლა ოჯახის შექმნის პერსპექტივა.
ოჯახის შექმნის პერსპექტივა, ნუ ფაქტიურად ეს ოჯახის შექმნა, აბა რა არის ესეთი ბედნიერება, როცა სიყვარულშიც გიმართლებთ ფინანსურად, მაგრამ რა არის იცით? Კარიერულად უფრო გიმართლებთ, იცით? ფინანსურად, ფინანსურ საკითხებში უფრო გიმართლებთ. Აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის უახლოესი დღეებიდან თქვენთან მიმართებაში. Ძალიან, ძალიან მაგარი. Betty. Betty. ეს არის მამაკაცი და საერთოდ ეს არგანი არის ჩემი საყვარელი არგანი. აქ არის შემდგარი პიროვნება, რომელიც არ იტყუება. ეს არის ოჯახის ერთგული მამაკაცი. ეს არის ოჯახის შესანიშნავი მამა, შესანიშნავი მეუღლე, რომელიც ზრუნავს თავის ოჯახზე. Ეს არ არის მოღალატე მამაკაცი, ეს არის ერთგული მამაკაცი. ჩანს ტაძარიც, ჩანს სიუხვე, ჩანს ფინანსური გამართლება, არა მარტო მისი მხრიდან. Და შეიძლება მისი მხრიდან თქვენც ძლიერდებით, იცით? თქვენზედაც გადმოდის ეს ფინანსური ეგრეგორი, ეს ფინანსური სიუხვე. ამიტომაც გამოჩნდით თქვენ აი ასე, ნახეთ? ეს არის დაოჯახებული ქალბატონი, რომელსაც მონეტა უჭირავს ხელში. ეს ხართ თქვენ. ეს არის ქალბატონი, რომელსაც აი ყველაფერი აწყობილი აქვს ოჯახში. ყველაფერი, აი თავის რეჟიმი, შვილები რეჟიმში, ოჯახის კვება უმაღლეს დონეზე მოწესრიგებული, ყველაფერი თავის დროზე, წესრიგში და ყველაფერი, აი ესე თქვენ აი სარკესავით აწყობილი რაღაცა ეს. Მოდით ახლა ვნახოთ, აბა თქვენი ბედი ღბალია ეს უახლოესი დღეები. Უახლოეს დღეებში აი ეს ვინც ჩანს, თქვენი ბედია? თქვენი ბედია? Ნახეთ, აქ ჩანს სიტუაცია, ცოტა პრობლემები იმისათვის, რომ თქვენ მიაღწიოთ ამ ბედს, რაღაცა პრობლემები უნდა გადაალახოთ, რაღაცა პრობლემები, რაღაცა წინააღმდეგობებია თქვენს წინაშე. ამას თქვენ მშვენივრად კარგად გადაალახავთ. შეიძლება ვიღაც ადამიანები იყვნენ წინააღმდეგი ამ ურთიერთობის, შეიძლება ვიღაცა მოშურნე ადამიანები გიშლიდეთ ხელს, მაგრამ თქვენ მაინც თქვენსაც აღწევთ. Და ვნახოთ, აბა, სულ რაღაც აი ესეთ პერიოდში, მაგალითად, რამდენიმე თვე, 6 თვეში, როგორ გხედავთ თქვენ? Როგორ გხედავთ? მეწამით. არამი ჩეხია. Таро. Როგორ გხედავთ 6 თვეში თქვენ? როგორ სპირად ურთიერთობის თვალსაზრისით, ასევე ფინანსურად, აბა, ვნახოთ 6 თვეში. Როგორ გხედავთ? ეში როგორ გხედავთ? აი ჩემო კარგო, ნახეთ, დიდი მონდომება საჭირო, ჩანს დიდი ენერგეტიკა. მართალია რაღაც გაუბედავად დგახართ თქვენ და რაღაცნაირად ფიქრობთ, რომ ეს არ არის თქვენი, მაგრამ ჩემო კარგო, ტაროც კი გეუბნებათ, რომ ეს არის თქვენი ბედი, ეს არის თქვენი მომავალი და გაბედულად იმოქმედდეთ. Ნუ ხართ ასეთი მოგრძალებული, ნუ ხართ ასეთი თავმდაბალი, თქვენია ეს, თქვენი მსახურეთ ამას. აი და ნახეთ, ძალიან ძალიან კარგ ოჯახში მოხვდებით, ჩემო კარგო თქვენ. ძალიან კარგ უმაღლეს ოჯახში მოხვდებით. აქ არის ესე იგი ისეთი ოჯახი, რომელიც მოწესრიგებული, აი ძველი ტრადიციების მიმდევარი ოჯახი, პატიოსანი, წესრიგიანი, ჩანს აგრეთვე ფინანსური კეთილდღეობა. Და რაღაც იცით რა არის, უხუცესი ადამიანი. უხუცესი ადამიანი ოჯახი, სადაც თქვენ მოხვდებით, იქნება სავარაუდოდ თქვენი პარტნიორის მშობელი ან მშობლები. Ვნახოთ, ბედი, როგორ გიდგათ თქვენ სამყარო, როგორ გიდგათ თქვენ სამყარო. აი ეს არის თქვენი ბედი. ფორტუნა. ეს არის ზუსტადაც რომ თქვენი ბედი. ნამდვილი. ფორტუნა, საით დატრიალდება თქვენი ბედი? აბა ვნახოთ. Ну, პრინციპში რაღაც უნდა ამას ეს შეკითხვა, ყველაფერი ძალიან კარგად მიდის. აბა ვნახოთ. ფორტუნა, რომელსაც თქვენთვის მოაქვს, თქვენთვის მოაქვს. და როგორ ხედავთ თქვენ, რა მოაქვს თქვენთვის? რა მოაქვს თქვენთვის? თქვენ თვითონ როგორ აღიქვათ თქვენ ამ არკანს,
თითოეული არგანი არის უნიკალური ინფორმაციის მატარებელი. Როგორ აღიქვამთ თქვენ ამ არგანს? Რა მოაქვს მომავალს თქვენთვის? Ეს არის დაოჯახება. Თქვენ გეყოლებათ ორი შვილი, ქალ-ვაჟი. Ეს არის დიდი ბედნიერება, ოჯახის შექმნა, კეთილდღეობა, გამრავლება. Კარგი ურთიერთობა, მშვიდობიანი კარგი ურთიერთობა. Მოკლედ ბედნიერება მოდის თქვენკენ. Ეს დაადასტურა ძალიან ისეთ მრავლობითმა არკანებმა, რომელიც აქ ამოვიღე. Აი თუნდაც ეს ფინანსური გამართლება ჩანს. ეს აი ნახეთ, შედგა პროგრამა. Მე ხო გაჩვენებთ აი ამ არკანებს და თქვენ შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს არკანები და შეინახოთ თქვენთან მიმართებაში, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ. Ფორტუნა, ოჯახის შექმნა, ბედნიერება და ის ოჯახი, სადაც თქვენ მოხვდებით. აი ეს არის. Შეგიძლიათ სათითაოდ ჩაუღრმავდეთ ამ არკანებს ასოციაციურად, ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი თავი აღნიშნულ სიტუაციაში და დიდი შანსია, რომ ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში რეალიზდეს. Реалурат თქვენ ცხოვრებაში ახდეს, ანუ აი ნახეთ, დასკრინეთ, შეინახეთ. ვინც ვერ მოასწარით ამის დასკრინვა, გადაახვიეთ ვიდეო და შეინახეთ ეს ფოტო. აი ესეთნაირად შემოკარგებო ასეთი მშვენიერი კარგი ინფორმაცია, მეც რომ მიხარია აი ესეთი ინფორმაცია, თქვენ რომ გიხარიათ, ხომ ციფრებს მიხარია. Ხო, ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ინფორმაცია, გამითითებული აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გაწყობთ, იქიდან დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. Აი ამ საკითხზე თქვენი იმედების გამართლება, რას მოგიტანთ აი ეს მომავლის აი ეს რაღაც ახლო დღეები, ეს ბედნიერი დღეები თქვენ ცხოვრებაში და რამდენად ბედნიერი დღეები იქნება თქვენს წინაშე, ასე ვთქვათ, რა მოიჩქარის თქვენკენ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ, შემოკარგებო. Და ლაიქეთ ვიდეო, მადლიერება გამოხატეთ ამ მშვენიერ ინფორმაციის სანაცვლოდ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი მშვენიერი ინფორმაციები და ეს ვიდეო, საჯარო ვიდეო გაშლები. მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.